დაბრუნდით ჩვენ სპირდაპირ ეთერში და მოვიდა მარინას. და მე მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ერთი წლის წინ ეს ორი ჯერჯერობით ამ ორ ადამიანზე გავჩერდები, ლევან ცხადაძე და ნინო გვეტაძე. არაჩვეულებრივი ოჯახი ყავდა სტუმრად. მას მერე მათ მატება აქვს და შეეძინათ არაჩვეულებრივი კიდევ ერთი ბაია, რომელიც ჩამოიყვანეს და თბილისში ყავთ ეხლა. და გილოცავთ ყველაფერს და კიდე დღეს არის ნინოს დაბადების დღე. ეს იგი რამდენი რამე მოხდა. და გუშინ დაიწყო ჩასაბერ საკრავთა საერთაშორისო ფესტივალი. მოგესალმებით. პირველ რიგში ლევან, მინდა რომ გაგვაცნო სტუმარი. დიახ, დღეს მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დღეს ჩვენთან ერთად არის ემი ჰარმანი, ლონდონის ფილარმონია ორკესტრის პირველი ფაგოტი. ერთ-ერთი საუკეთესო ინგლისური ორკესტრია და ისი ერთ-ერთი სოლისტია თვითონ. გარდა ამისა, ფესტივალს სტუმრობს უამრავი სხვა მუსიკოსი. აი, მაინტერესებს. სხვადასხვა ქვეყნებიდან, საფრანგეთიდან, გერმანიიდან, ჰოლანდიიდან ასე შემდეგ. ასევე ქართველები, ვინც სხვა უცხოში ცხოვრობენ, ასევე ქართველები, ვინც საქართველოში ცხოვრობენ, ასევე სომხეთიდან და ასევე აზერბაიჯანიდან და სომხები და აზერბაიჯანელები როგორ ხენ? აი, ერთხელ 2000-ში იყო ასეთი შემთხვევა და წელს არის კიდევ ასეთი შემთხვევა, როდესაც მათ შეუძლიათ, მე მგონი, საერთონის გამონახვა თბილისში. მუსიკა, იმიტომ რომ მუსიკა აერთიანებს ყველას და ყველაფერს. ლევან, მე რამდენია ეს? წელს არის მე7. მე7 ფესტივალი 2009-ში დაიწყეთ, წელს არის მე7, ყოველ წელს არის. 11 წელი არ ჩაგიგდია? 11 წელი არ ჩამიგდია, 1 წელი იყო 2013-ის ფესტივალი, რომელიც იყო შედარებით მომცრო, იმიტომ რომ ფული არ იყო. და მოგეხსენებათ, ყველაფერს ჭირდება. ფული თუ როგორ არის? არა, ეხლაც თითქმის უფულოდ ვაკეთებთ, მაგრამ აი, ამას ახერხებში რაღაცა. ხო, აი, ამიტომ რომ ძალიან პატარა ბიუჯეტი გვაქვს, მაგრამ ხა ამის ლაპარაკს არ დავიწყებ, ვისთან ხელა ბიუჯეტი, რომელს ფესტივალს ახლა ბიუჯეტი აქვს შემდეგ. მაგრამ რითი განსხვავდება ეს ფესტივალი სხვა ფესტივალებისგან და რითი თვლი რომ ეს არის დანიშნულოვანი? ხოლმე და ხოლმე, იმიტომ რომ ამ გარდა წინვალე კონცერტებისა, მართლა რასაც ესენი აწარებენ, არის საგამაცლებლო მისია აკისრი ამ ფესტივალს, იმიტომ წელს მაგალითად 6-7 დღეში ტარდება 20-ზე მეტი გაკვეთილი. ოჰ. 20-ზე მეტი გაკვეთილი და ეს გაკვეთილი არ არის აი ხშირად ტარდება ხოლმე სხვადასხვა ფესტივალზე, რაც შოუ მასტერ კლასი. შოუ მასტერ კლასი. რაც ესწრება 100-200 კაცი, კი ბატონო, რა პრობლემა დაესწრონ, მაგრამ როგორც წესი ეს ეს მოწვეული პედაგოგი თავს გამოიჩენს ხოლმე ამ ხალხთან და იწევს ფაქტიურად ას კეკულცობას, მაიმუნობას, მაპატიოს ყველა ვინც ამას აკეთებს, მაგრამ ეგრეა. და ამ შემთხვევაში აქ არის პირადი გაკვეთილი, პირადი პრობლემიდან გამომდინარე და არა მასშტაბების გამოსაჩენი, ვთქვათ, პუბლიკასთან. ხო, ნუ მეორე ერთი მოდი ვთქვათ, რომ გვიჭირს ჩასაბერებში. და მოდი ვთქვათ, რომ არა მარტო ჩასაბერებში გვიჭირს, ძალიან ბევრ რაღაცაში გვიჭირს. ხო, ნუ ახლა ეს გლობალურად თუ დავიწყე, ძალიან შორს წავა. არა, მე ვიძახი მხოლოდ კლასიკურ მუსიკას. ეს არ არის დასამალი, ეს არ არის ჩვენ ყავს ბევრი საამაყო სოლისტი, უამრავი, ძალიან ბევრი, ანუ პროცენტულობიდან გამომდინარე, რამდენიც ვართ და იმის მიხედვით. მაგრამ სამწუხაროდ ვარსკვლავები არ განაპირობებენ საერთო დონეს ქვეყანაში, ხო? თითქმის ყველა ეს სოლისტი, ვინც არის, თითქმის არ ვიცი 90% არც ერთი არ არის კლიენტის ქართული პროდუქტი. ხო. აქ ცოტა ისწავლეს, მერე მიდიან ეგ წავა. ჩვენი მიზანი ეხლა ამ მომენტში ეხლა ეს ალბათ არ გამოდის, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა იყოს, რომ იმ დონის მიღწევა შეეძლოთ უკვე საქართველოში და არა იმაში, ხო? ეს არის, მე მგონი, ლოგიკური. ეს იქნებოდა ყველაზე იდეალური. ეს იქნებოდა ყველაზე ანუ სხვა სკოლის გაცნობა და სხვა ტრადიციების გაცნობა, ეს რა თქმა უნდა საჭიროა და აუცილებლად უნდა წახვიდე ერთ ქვეყანაში მეორე, ასე, მაგრამ იმის თვის რომ ჩამოყალიბდე კარგ პროფესიონალად არ უნდა გჭირდებოდეს, თქვა, უნდა შენ ქვეყანა უნდა გადალევეს ამის საშუალებას. როგორ აკეთებ ამ? მე ვერაფერს ვერ ვაკეთებ. როგორ გინდა რომ გააკეთო? როგორ მინდა რომ გავაკეთო და რა ვიცი. ექსექსი თვე მოიწვიო ვიღაცა აქ პედაგოგად დაუშვათ მე სქემას გეუბნები ესე უბრალოდ. აი, ძალიან ფაქიზი საკითხია. ხო. და მაგრამ მე სულ მაინტერესებს ეგ. როგორ შეიძლება ეს გააკეთოს? ნუ, ჯერსერთიც უამრავი თვითონ იმ ქართველების მოწვევა შეიძლება ჯერსერთიც, ვინც ასე წარმატებულად მოღვაწეობს
სიტყვა მოვაწევა სასაცილოა ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიც უკრავს უცხოეთში, იმათი დახმარება შეიძლება, იმათი ჩართვა შეიძლება სასწავლო პროცესში და არ არის ავის ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა უნდა გაყარო უცფას კონსერვატორიიდან და ახალი სულაც არ არის საჭირო ეს. აქ შეიძლება თანამშრომლობა, აქ შეიძლება ახალი გეგმის დასახვა, ახალი სტრუქტურის შემუშავება და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კონსერვატორიის გაძლიერება, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია თანხებთან და ასევე ნება უფროსობისგან. ნება უნდა იყოს პირველ რიგში. არამხოლოდ რექტორისგან, არამედ კიდე უფრო ზემდგომი კულტურის სამინისტროდან, ანდაც საერთოდ მთავრობიდან. ანდაც. ეს არის ძალიან რთული საკითხი, ამას ახლა ერთ-ორ თვეში ესე არ მოგვარდება. ალბათ. იმედია ემოციურად ლაპარაკობთ, რაღაცა იყო ალბათ წინააღმდეგობები და აქედან გამომდინარე. წინააღმდეგობების მეტი რა იყო? სულ არის, იმიტომ რომ ფაქტობრივად მოაჯანყე გუნდი ვართ ეს თაობა, რომლებიც წინააღმდეგება ბევრ რაღაცას. უფრო სწორედ, იმიტომ კი არა, რომ ვიღაცას გვინდა რაღაც დაუმტკიცოს, იმიტომ უკეთესი გვინდა და არ ჩვენთვის მიზანი, მაგალითად, ჩემთვის და არც ჩემი მეგობრებს არასდროს არ ყოფილა, თქვა, გამოსულიყავით რაღაც ღიაცის ქვეშ კონცერტზე და ხიდის გახსნაზე და მე ამბეხეო, ლევან, ერთი წამით გვექნება კურიერის ჩართვა და გავაგზავნოთ, გვექნება დრო. აი ესეთი ესეთი სტუმრები ყავს დღეს რაღაცა, ლევან. არ შეიძლება შენ გააგრძელე. გააგრძელე. აღარ მოხსნათ. ხო, ანუ მთელი მიზანი ის არის, რომ აი ეს ყველაზე რთული მომენტი სადაც არის იქ ვეტენებით, რომ გამოსტორდეს რაღაცა. აი ეს არის და ეს. კუშინ გახსენით ფესტივალი ყანჩელის საღამოთ. დიახ, დიახ. საიუბილეო წელია ყველამ ვიცი და ძალიან სოციალურ ქსელში ინტუიტივე დაიდო, რომ ეს იყო არაჩვეულებრივი კონცერტი, ნიკოლ ზრაჭველი იყო ამომხტარი, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი მოწონება იყო. მითხარი, რა დაგრჩა შენი, რომ ამდენად კმაყოფილი დარჩა? რა ვიცი, კმაყოფილები დავრჩით მეტნაკლებად. უბრალოდ რატო გვინდოდა ამის დაკვრა, გარდა იმისა, რომ 80 წლის იუბილეა ბატონი გიასი. ეს ნაწარმოებები, რაც გუშინ შევასრულეთ, პირველი სამი შესრულებულია მხოლოდ ერთხელ საქართველოში. ხო, ეგ ვიცი. ხო, და მე ვთვლი, რომ უფრო ხშირად მოსრულდებოდეს. და სწორედ ამ ნაწარმოებებით არის ბატონი გია ცნობილი დასავლეთში და არა კავკასიური ცარცისტრით ან მართალი ხა. მართალი. იას, იასამანი თვა. ხო. ხო, ყიცელი ფო. ხო, თავ რომელს თავისთავად გენიალური მუსიკა, მაგრამ მაგალითად ბოლო ნაწარმოები იყო დანელიათა, პატარა დანელიათა, ხო? ახლა უცხოელები რო უკრავენ, ვერ ხვდებიან არც ნაშნე ხინძაძე არის ის არავინ. ყოველ შემთხვევაში ძნელია თუ მართლა კინო ცოდნე არ ხარ, შეიძლება ესე უბრალოდ კონტექსტის მიღმა. ან დანელიათ ახლა, ამიტომ გაუ კანცელს იცნობენ როგორც სიმფონიების ავტორს, როგორც ფენომენალური ინსტრუმენტალურ მუსიკას და ასე შემდეგ. სწორედ ეს ნაწარმოები ვთვლი რომ უნდა შესრულდეს უფრო ხშირად. თვითონ ბატონი გიაც კი წუხდა ამდენს ერთად რო უკრავო ხალხი როგორ მიიღებს და მოდღეს სწორედაც ამიტომ კიდევ ესეთი მოაჯანყეური ის იყო სპეციალურად სწორედ ერთმა დაიკრას უნდა დაიკრას. დღეს რა შეგვისრულებ და მეერე დრო და თუ დაგჭება კიდე ვილაპარაკი. დღეს შევასრულებთ ბეთოვენის ტრიოს ბოლო ნაწილს. ბოლო ნაწილს. გთხოვთ და მე კიდე ვიაჯანყოთ. ამჯანყდეთ. Thank you.
Thank you.
браво, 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 მოგდანდით და ემის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა და დაბრძანდით გვაქ კიდე რაღაცა დრო. და თქვენ მადლობა აი ესეთი მაღალი პროფესიონალიზმისთვის. Рамденет комфортуля. Первыйдат არის ეს საქართველოსში? თვითონ გითხრას რამდენად? Рамденет комфортуля მისთვის აი ამ ფესტივალში მონაწილეობის პირდაპირ და რამდენად საინტერესო. How comfortable do you feel being here on this festival? დღესდღეობით ჩამოვარდა. What do you expect or I've been very excited about it. The culture in Georgia is so famous. Produce such fantastic classical musicians and it's a place I've always wanted to visit and I hear that the wine is fantastic as well. Kada buter. Tale, tukoe? Ara. This drink is already. Ano, zamindo da tsnobili kulturis matavel khekanao da aseti tsnobili musikosebi qalto. Solistebi romasas manazetsbi da gavideoro uke kargi gvino khoniato da. ელოდება ახლა ის დავსხავთ და აა ნუ მაგას მე გგონი შენ ამბულად საღამოს აიზამდ. ნინო, შენ იღებ აქტიურად მონაწილეობას ფესტივალში? ორ კონცერტში უკრა, ძირთადად უფრო დატვირთული ვარ 16-ში, სადაც მონცერტის კვინტეტს უკრა და ბეთოვენის კვინტეტს, მერე ასევე 15-შიც საერთოდ. ხო, ახლა კიდე ერთი ძალიან ისეთი საკითხი, კითხვა მინდა დავსვა და მოვასწრო. პირველ ბლოკში გქონდა ჩვენ მამები და შვილები, ახალი რუბრიკა დავიწყეთ. თქვენ როგორ ახართ მან ბავშვის გადანაწილება ბავშვის აღზრდის როგორ აქვს? ზუსტად აი თანაბრად, თანაბრად. კი, იმიტომ რომ როცა მე მივდივარ მაგალითად და გასტროლები მაქვს ლევანი რჩება ბავშვებთან და როცა ლევანი. ხო, ეს არა მუსიკალური კითხვა დაგისი, просто ძალიან ამაინტერესებს. არა, არა, აფსნას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმის ჩვენთან მოსვლისთვის და ასეთ მაღალი რანგის ჩვენების ისეთ თქვენ ძალიან დიდი მადლობა. ერთი წლით გემშვიდობ. დიდი მადლობა. რეკლამამდე რეკლამებო.